Ჭირდება დავრწმუნდეთ, რომ საქართველოში სამართლიანი არჩევნები ჩატარდება. Ეს განცხადება ევროპარლამენტის წევრმა კრისტიან ვიგენინმა გააკეთა. Სოციალ-დემოკრატიული პარტიის წევრი დღეს ბიძინა ივანიშვილს შეხვდა. Საუბრის თემა საქართველოზე სტრასბურგში ჩატარებული დებატები, მოახლოებული არჩევნები და ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური ვითარება იყო. Ჟურნალისტებთან კომენტარის დროს ვიგენინმა ხაზი გაუსვა, რომ წინა საარჩევნო გარემო ყველა ძალისთვის თანაბარი და სამართლიანი უნდა იყოს. Ფრანდის შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო. ეს შეხვედრა გახლავთ თუგნებავთ გაგრძელება იმ პოლემიკის, რომელიც ბოლო დღეებში მიმდინარეობს საქართველოში, თუ რა მოხდა ევროპარლამენტში რეალურად 5 ივლისს, როდესაც განიხილებოდა საქართველოს საკითხი. Კიდევ ერთჯერ მინდა ვისარგებლოთა. თუგნებავთ მადლობაც გადავხადო. პრინციპული პოზიციისთვის და საერთოდ არა მარტო მას, ყველას, რომელიც ახერხებენ და ხარჯავენ დროს. Pentru că și săcmarisat arăris interesi, zălnașirat săcmaris informația sfer revoluționă și s-a tăsat estaris cadam scuieti impoziții s-a somelisat europarlamentarii parlamentarii de mohatele. საქართველოში არსებობს ძლიერი ოპოზიციული გაერთიანება, რომლის პოლიტიკური კურსი მკაფიოდ გამოკვეთილია. ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ, რომ არჩევნები ჩატარდება თავისუფალ და სამართლიან გარემოში. მნიშვნელობა არ აქვს, ვინ გაიმარჯვოს. მთავარია გაიმარჯვოს სამართლიანობაში. სწორედ ამიტომ ევროპის პარლამენტი ყურადღებით დააკვირდება მოვლენების განვითარებას საქართველოში. მე აქ არავარ რომელიმე პოლიტიკური პარტიის მხარდასაჭერად. ჩემი აკოფის მიზეზი თავისუფალი და დემოკრატიული პროცესების მხარდაჭერაა. ვინაიდან ეს ევროპული ღირებულებების გატარების ერთადერთი გარანტიაა და რამაც საქართველოს ევროპული მომავალი უნდა განაპირობოს. ჩვენ ვაკურდებით მოვლენებს და გვინდა ვიხილოთ, როგორ მიუახლოვდება საქართველო ევროკავშირს. ეს ჩემი ერთ-ერთი მთავარი მესიჯია. მაგრამ ამ შედეგის მისაღწევად ყველაზე მნიშვნელოვანია ძლიერი დემოკრატია, ასევე თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები.